ეთერში მოხდება, პასუხისმგებელი არის თვითონ. და ჩემი კოლეგები არ მომცემენ უფლებას, რომ თუ რამე შემეშლება ან დამავიწყდება, გამახსენებენ. ჩვენ მათ ვთხოვეთ, რომ თუნდაც 10 წუთით მისცეს საშუალება ჩვენს კოლეგებს, რომ გააჟღერონ თავისი ხმა საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერით. რაზეც იყო პასუხი, რომ დღეს ეს არ არის შესაძლებელი. მაგრამ ჩვენ მივიღეთ თანხმობა მოამბის პროდიუსერისგან, რომ თუ ხვალ დაუკავშირდებით მას შუა დღეს, შესაძლებელია შედგეს მოლაპარაკება პირდაპირი ეთერის დათმობის შესახებ. ის თქვენ გიპასუხებთ, მაგრამ არ გვაქვს არანაირი ამ შემთხვევაში ხა ვერ ვიტყვით, რომ დაზუსტებით არ შეგვიძლია გითხრათ, რომ თქვენ შეძლებთ ხვალ პირდაპირ ეთერში ან ჩართვის სახით პირდაპირ ეთერში მოხვედრას. მატყუარები! ასევე ვთხოვეს გადმომეცა, რომ რადგან ჩვენ გვუთხარით, რომ რამდენჯერმე ვცადეთ ჩვენც და თქვენც მასთან დაკავშირება, მთხოვეს გადმომეცა, რომ თუ კი ტელეფონს ვერ პასუხობს, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ეთერზე, შეგიძლიათ მისწეროთ. მადლობა. აუცილებლად მივწერთ. მადლობა ტომას, მადლობა ტიკი ჩვენს კოლეგას ამ ცნებებისთვის. მივწეროთ არა დეპეშა გავუპოვოთ, დეპეშა.